ჩვენი დღევანდელი თემა შეეხება მეუღლეთა ქონებრივ უფლებებსა და მოვალეობებს. Კერძოდ განვიხილავთ, ანუ მეუღლეთა საერთო ქონებაში რა შედის, რა არის ინდივიდუალური საკუთრება, როგორ ხდება აღნიშნული ქონების გაყოფა და ასე შემდეგ. Მაგრამ სანამ უშუალოდ აღნიშნულ საკითხამდე გადავიდოდეთ, საკითხზე გადავიდოდეთ, მითხა გითხრათ, რომ ანუ ზოგადად მეუღლეთა უფლებებსა და მოვალეობებს წარმოშობს რეგისტრირებული ქორწინება. Არის ძალიან პრობლემური საკითხი აღნიშნულთან დაკავშირებით, იქიდან გამომდინარე, რომ ხშირად მეუღლეები დიდი ხნის განმავლობაში, წლების განმავლობაში ცხოვრობენ ერთად, 20-30 წლის განმავლობაში ცხოვრობენ ერთად, არიან ქორწინებაში, მაგრამ ქორწინება არ არის რეგისტრირებული, იძენენ ქონებას და შემდგომ, როდესაც ხდება მათი დაშორება, შესაძლებელია ერთ-ერთი მეუღლე დაზარალდეს, იქიდან გამომდინარე, რომ ქონება, რომელიც მათ ერთად ცხოვრების პერიოდში შეიძინეს, ვერ ჩაითვლება მეუღლეთა თანასაკუთრება და ვერ მოხდება აღნიშნული ქონების გაყოფა მხოლოდ იმ შემთხვევაში, რომ ქორწინება არ იყო რეგისტრირებული. აქედან გამომდინარე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ მეუღლეთა ქონებრივ უფლებებს, ასევე პირად უფლებებს და მათ შორის ქონებრივ უფლებებს წარმოშობს მხოლოდ რეგისტრირებული ქორწინება. Რაც შეეხება, რა ითვლება მეუღლეთა საერთო ქონებად. მეუღლეთა საერთო ქონებად ითვლება ქორწინების განმავლობაში, ანუ იგულისხმება აქაც დავამატებ რეგისტრირებული ქორწინება, ქორწინების განმავლობაში შეძენილი ქონება. ითვლება მათ საერთო ქონებად, ანუ თანასაკუთრებად. იმ შემთხვევაში, თუ მაგალითად ერთ-ერთი მეუღლე არ მუშაობდა, არ ჰქონდა დამოუკიდებელი შემოსავალი, მაგრამ ბავშვად უვლიდა ოჯახს, დიდა ბავშვებს და სხვა საპატიო მიზეზი იყო, რისთვისაც მას დამოუკიდებელი შემოსავალი არ ჰქონდა, მიუხედავად იმისა, აღნიშნული მეუღლეც ითვლება აღნიშნული ქონების, ანუ ქორწინების განმავლობაში შეძენილი ქონების თანამესაკუთრედ. Როგორ ხდება აღნიშნული ქონების, ანუ თანასაკუთრებაში, მეუღლეთა თანასაკუთრებაში არსებული ქონების, ასე ვთქვათ, განკარგვა. აღნიშნული ქონების ფლობა, სარგებლობა და განკარგვა უნდა მოხდეს ურთიერთ შეთანხმებით. Ანუ ყველა, რაც დაკავშირებული აღნიშნულ ქონებასთან, ხო ეს იქნება იჯარა, დაუშვათ გასხვისება, გაქირავება, უნდა მოხდეს აუცილებლად ურთიერთ შეთანხმებით. Მაგრამ არის ხოლმე გამონაკლისი შემთხვევები, ესეთი შემთხვევები, როდესაც ერთ-ერთი მეუღლე მაგალითად განკარგავს ქონებას, დაუშვათ დადო ნასყიდობის ხელშეკრულება და გაასხვისა აღნიშნული ქონება. Ამ შემთხვევაში მეორე მეუღლეს წარმოეშვება დავა, ვინაიდან იგი ითვლება აღნიშნული ქონების თანამესაკუთრედ და მხოლოდ იმის საფუძველზე, დავშოთ, მე არ ვიცოდი, რომ ხდებოდა აღნიშნული ქონების გასხვისება, ან ჩემთან შეთანხმების გარეშე მოხდა აღნიშნული ქონების გასხვისება, მხოლოდ ამ საფუძვლით ვერ მოითხოვს ნასყიდობის ან გარიგების ბათილად ცნობას, იქიდან გამომდინარე, რომ ამ შემთხვევაში ითვალისწინება მესამე პირის უფლებები, ან იმ ადამიანის უფლებები, ვინც შეიძლება აღნიშნული ქონება, ზიანი ადგება მას და აქედან გამომდინარე მხოლოდ ამ საფუძვლით, რომ არ იცოდა მან და მასთან შეთანხმების გარეშე მოხდა ქონების გასხვისება, ვერ მოითხოვს ამ გარიგების ბათილად ცნობას, ანუ ნასყიდობის ხელშეკრულების ბათილად ცნობას. Მაგრამ მას შეუძლია მოითხოვოს აქედან მიღებული სარგებელი, ანუ მეუღლე, რომელმაც გაასხვისა დაუშვათ ქონება, რა თქმა უნდა აიღო თანხა და აქედან შეუძლია მოითხოვოს მეუღლე სასამართლოში მიმართოს და მოითხოვოს აღნიშნული სარგებელი. მაგრამ ჩვენ აქ კიდევ ვაწყდებით ერთ პრობლემას, რაც არის მაგალითად ის, რომ შესაძლებელია ერთ-ერთმა მეუღლემ გაასხვისოს ქონება და ის სარგებელი, რომელიც მიიღო თანხა, შესაძლებელია გახარჯოს აღნიშნული თანხა და როდესაც მეორე მეუღლე მიმართავს სასამართლოს და ითხოვს, ასე ვთქვათ, ამ ქონების რეალიზაციით მიღებულ თანხა, შესაძლებელია მეუღლეს უკვე ეს თანხა აღარ კონდეს და ამიტომ ვეღარ მოხდეს გადაწყვეტილების აღსრულება. ამიტომ გირჩევთ, რომ როდესაც ხდება ხოლმე, ანუ მეუღლეთა თანასაკუთრებაში არსებული ქონება, მოხდეს უფრო რეგისტრაცია, უძრავ ქონებაზე აქ საუბარი, თანამესაკუთრებად მოხდეს აღრიცხვა საჯარო რეესტრში, წინააღმდეგ შემთხვევაში შესაძლებელია მოხდეს, ასე ვთქვათ, აღნიშნული ქონების გასხვისება,
და ზიანი მიადგეს ერთ-ერთ მეუღლეს. Რაც შეეხება ინდივიდუალურ საკუთრებას, ანუ რა ითვლება მეუღლეთა ინდივიდუალურ საკუთრებად. მეუღლეთა ინდივიდუალურ საკუთრებად ითვლება ქონება, რომელიც მას ეკუთვნოდა დაქორწინებამდე, ანუ ქორწინებამდე ეკუთვნოდა და ასევე ქონება, რომელიც ქორწინების განმავლობაში მიიღო ჩუქებით ან მემკვიდრეობით. Ანუ იმ შემთხვევაში თუ თქვენ გაქვთ ქონება, ან ქორწინებამდე ქონდათ ქონება, ეს იქნებოდა სახლი, მიწისნაკვეთი და ნებისმიერი თუნდაც უძრავ-მოძრავი ქონება, ის ითვლება თქვენს ინდივიდუალურ საკუთრებად. Თუ მაგალითად წარმოგეშვათ დავა სასამართლოში შემდგომში უკვე ქონების გაყოფასთან დაკავშირებით, ეს არ შევა საერთო ქონებაში, იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ თქვენი ინდივიდუალური საკუთრება. ასევე ჩუქების შემთხვევაში, თუ ქორწინების განმავლობაში გაჩუქეს ქონება, მშობლები ჩუქნიან ხოლმე, გაჩუქეს ქონება ან მემკვიდრეობით გაქვთ მიღებული ქონება, ასევე ითვლება ეს მხოლოდ ინდივიდუალურ საკუთრებად და ამ შემთხვევაში, თუ მაგალითად მოხდა ასე ვთქვათ ქონებრივი დავა და სასამართლოში განიხილება აღნიშნული საკითხი, ეს არ შევა საერთო ქონებაში, ვინაიდან ეს არის თქვენი ინდივიდუალური საკუთრება. მაგრამ შეიძლება თუ არა ინდივიდუალური საკუთრება, ასე ვთქვათ, გადაიქცეს მეუღლეთა თანასაკუთრებად და შესაძლებელია. მაგალითად, მაგალითისთვის რომ ვთქვათ, შეიძლება თქვენ ბინა, რომელიც ქორწინებამდე გეკუთვნოდათ, ან ქორწინების განმავლობაში გადმოკეცათ ჩუქებით ან მემკვიდრეობით, თუ გაიზარდა, ანუ მნიშვნელოვნად გაიზარდა მისი ღირებულება და უშუალოდ მოხდა, ანუ სხვა სართულის დაშენება, ან ისეთი ხარჯი გაწიეთ აღნიშნულ ქონებაზე, რომ მნიშვნელოვნად გაიზარდა ეს ქონება, შესაძლებელია სასამართლოს გადაწყვეტილებით ეს ჩაითვალოს, ასე ვთქვათ, მეუღლეთა თანასაკუთრებად. იმიტომ რომ თუ მისი ღირებულება პირობითად ვთქვათ, ქორწინებამდე იყო, ასე ვთქვათ, პირობითად 10000 ლარი და შემდგომში იგი უკეთრად გაიზარდა და 20000, ანუ უფრო მეტი ღირებულების გახდა, რა თქმა უნდა, ეს ქორწინების განმავლობაში გაიზარდა, რა თქმა უნდა, ეს ითვლება უკვე მეუღლეთა თანასაკუთრებად. ასევე რა ითვლება ინდივიდუალურ საკუთრებად? ინდივიდუალურ საკუთრებად ითვლება ასევე პირადი მოხმარების საგნები. ანუ როგორიც არის მაგალითად მე ტანსაცმელი და უშუალოდ რაღაცა ესეთი ფეხსაცმელი ჩანთა, ან ისეთი ნივთები, რომელსაც უშუალოდ ერთ-ერთი მეუღლე მოიხმარს, მიუხედავად იმისა, რომ ეს შეძენილია მეუღლეთა საერთო სახსრებით. მიუხედავად ამისა, ინდივიდუალური მოხმარების ნივთები არის ინდივიდუალურ საკუთრებად, მაგრამ აქ არის გამონაკლისი. ეს არის ძვირფასეულობა. შესაძლებელია ბეჭედი, რომელსაც მაგალითად ქალბატონი უკეთია და არის ქალის ბეჭედი, მიუხედავად იმისა, რომ ეს არის ანუ პირადი მოხმარების საგანი, ნივთი, მიუხედავად ამისა, თუ საკითხი დადგა ქონებრივ დავაზე, ეს ჩაითვლება მეუღლეთა თანასაკუთრებად და იყოფა შუაზე, იქიდან გამომდინარე, რომ კანონმდებლობა პირდაპირ გვეუბნება, რომ ძვირფასეულობა წარმოადგენს ანუ საერთო საკუთრებას. როგორ ხდება ქონების გაყოფა? ანუ თუ დავა წარმოიშვა ქონებასთან დაკავშირებით, ქონების გაყოფა უნდა მოხდეს ურთიერთშეთანხმებით. ეს შესაძლებელია მოხდეს ქორწინების განმავლობაში, ან ქორწინების შემდგომ, განქორწინების შემდგომ. ძირითადად პრაქტიკიდან გამომდინარე, ძირითადად ქონებრივი, ანუ ქონების გაყოფა ქორწინების განმავლობაში არ ხდება ხოლმე და უფრო ხდება, როდესაც მეუღლეები ერთმანეთს დაშორდებიან. აი ამის შემდეგ ხდება ურთიერთშეთანხმებით, მაგრამ თუ ურთიერთშეთანხმება ვერ შედგა, აღნიშნულ საკითხს უკვე გადაწყვეტავს სასამართლო. სასამართლო უნდა გადაწყვეტოს, რომელი ნივთი რომელ მეუღლეს მიაკუთვნოს. ამ შემთხვევაში ითვალისწინებს სასამართლო მაგალითად პროფესიული საქმიანობის ნივთებს, მაგალითად როგორიც არის მუსიკალური ინსტრუმენტები. თუ ერთ-ერთი მეუღლე არის მაგალითად მუსიკოსი და მას აქვს მუსიკალური ინსტრუმენტი, რა თქმა უნდა ეს არის თავის საქმიანობიდან გამომდინარე, ანუ ნივთი და ეკუთვნის იმ ერთ-ერთ მეუღლეს, თუნდაც საექიმო საქმიანობიდან გამომდინარე, ან წიგნები მაგალითად ბიბლიოთეკა, რომელიც უშუალოდ ერთ-ერთ მეუღლეს ეკუთვნის თავისი პროფესიული საქმიანობიდან გამომდინარე. აღნიშნული ნივთები ეკუთვნის, ანუ აკუთვნებს კონკრეტულად აღნიშნულ მეუღლეს. მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ მაგალითად გარკვეული ნივთები მიაკუთვნა სასამართლო ერთ-ერთ მეუღლეს, ამ შემთხვევაში და მისი წილი გაიზარდა, რა ხდება ამ შემთხვევაში? ამ შემთხვევაში სასამართლო განუსაზღვრავს მეორე მეუღლეს, ასე ვთქვათ, კომპენსაციას, რომ მათი წილი გათანაბრდეს. მაგრამ როგორც უკვე აღვნიშნეთ, საერთო საკუთრებაში არსებული ქონება იყოფა შუაზე. შესაძლებელია თუ არა გაიზარდოს ერთ-ერთი მეუღლის წილი.
კი, შესაძლებელია და არის რამდენიმე შემთხვევა. მაგალითად, თუ ერთ-ერთი მეუღლესთან ცხოვრობენ არასრულწლოვანი შვილები, რა თქმა უნდა, სასამართლოს გადაწყვეტილებით ხდება წილის გაზრდა. თუ ერთ-ერთ მეუღლესთან ცხოვრობენ არასრულწლოვანი შვილები. ამ შემთხვევაში ერთ-ერთი მეუღლის მოთხოვნით შესაძლებელია გაიზარდოს იმ მეუღლის, ასე ვთქვათ, წილი. ან თუ ერთ-ერთი მეუღლე არის შრომის უუნარო, ამ შემთხვევაში სასამართლოს გადაწყვეტილებით შესაძლებელია მოხდეს მისი, ასე ვთქვათ, თანასაკუთრებაში არსებული წილის გაზრდა. ამასთან ერთად, თუ სასამართლომ დაადგინა, რომ ერთ-ერთი მეუღლე დაუშვათ ხარჯავდა ან საერთო საკუთრებაში არსებულ ქონებას და ამით ზიანს აყენებდა ბავშვის ოჯახის, ასე ვთქვათ, ინტერესებს. მაგალითად, ჩვენ მაგალითისთვის რომ ავიღოთ, თუ მაგალითად ერთ-ერთი მეუღლე, რომელიც არის ბავშვის ლუდომანი ან ასეთ თამაშებზე დამოკიდებული, მას სისტემატურად გაჰქონდა დაუშვათ რაღაცა ნივთები სახლიდან და ახდენდა მის რეალიზაციას, ანუ ასხვისებდა აღნიშნულ ნივთებს და თუ სასამართლომ დაადგინა აღნიშნული, შესაძლებელია ამ შემთხვევაში მისი წილი შემცირდეს და მეორე მეუღლის წილი გაიზარდოს. ანუ თუ ისეთი გარემოება დადგინდა, რომ ზიანს აყენებდა საერთო ქონების ხარჯვიდან, ზიანს აყენებდა ოჯახის, ასე ვთქვათ, შემოსავალს, აქედან გამომდინარე, შესაძლებელია მისი წილი გაიზარდოს. ასევე მნიშვნელოვანია ერთი გარემოება, თუ მაგალითად მშობლები, ანუ მეუღლეები ცალ-ცალკე ცხოვრობენ და სასამართლომ დაადგინა, რომ გარკვეული, ანუ წლების განმავლობაში აღნიშნული მეუღლეები ცალ-ცალკე ცხოვრობენ, შესაძლებელია სასამართლოს გადაწყვეტილებით მიაკუთვნოს ის ქონება, რომელიც ცალ-ცალკე ცხოვრების დროს იქნა შეძენილი. რა ხდება ქონების გაყოფის დროს ვალებთან დაკავშირებით? რა თქმა უნდა, ქონების გაყოფის დროს იყოფა მეუღლე და საერთო ვალებიც. ანუ პროპორციულად ხდება გაყოფა, რომელ მეუღლესაც რამდენი წილი ერგო, ანუ შუაზე ხდება ზოგადად საერთო ქონებიდან ქონების გაყოფა შუაზე ხდება, მაგრამ ჩვენ ვახსენეთ, ხო, შეიძლება წილი გაიზარდოს და მეორე მეუღლე შემცირდეს გარკვეული მიზეზების გამო. ამ შემთხვევაში ვალებიც იყოფა, ასე ვთქვათ, პროპორციულად. მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ მაგალითად ერთ-ერთ მეუღლეს აქვს აღებული ვალი, ამ შემთხვევაში იხდის აღნიშნული მეუღლე თავისი ინდივიდუალური საკუთრებიდან ან თავისი წილიდან საერთო ქონებიდან. მაგრამ სასამართლოს გადაწყვეტილებით თუ დადგინდა, რომ აღნიშნული ქონება მოხმარდა ოჯახის საერთო ინტერესებს, ამ შემთხვევაში, ანუ გადახდა ვალების გადახდა მოხდება, ასე ვთქვათ, მეუღლეთა საერთო ქონებიდან. მაგალითად, თუ ერთ-ერთმა მეუღლემ აიღო დაუშვათ ბანკიდან სესხი და აღნიშნული სესხით მოხდა სახლის გარემონტება ან რაღაცის შეძენა ან გაიხარჯა შვილების სწავლისთვის და სასამართლოს მიერ დადგინდა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ერთ-ერთი მეუღლის მიერ არის სესხი აღებული ბანკიდან, ესა ჩაითვლება მეუღლეთა საერთო ვალად და მოხდება საერთო, ანუ თანასაკუთრებაში არსებული ქონებიდან აღნიშნული ვალის დაფარვა. მადლობთ ყურადღებისათვის.